გამარჯობათ, მე ვარ ნუცა მაისურაძე, ამ ეტაპზე ვიმყოფები ვილნიუსში, ვსწავლობ ვილნიუსის უნივერსიტეტში, მაგისტრატურაზე, მარკეტინგისა და კომუნიკაციების ფაკულტეტზე. ვილნიუსის უნივერსიტეტს აქვს ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგისტრატურის ფაკულტეტი მარკეტინგის მიმართულებით, შესაბამისად ჩემი არჩევანიც ვილნიუსის უნივერსიტეტზე შეჯერდა და ლიეტუვაც ყოველთვის იყო ჩემი ინტერესის არეალში, შესაბამისად ამ ეტაპზე ვარ აქ. უნივერსიტეტი საკმაოდ კმაყოფილი ვარ, ლექტორებს აქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება აკადემიურ სფეროში, ამის გარდა ბევრი მათგანი არის დასაქმებული უშუალოდ ინდუსტრიის წამყვან პოზიციებზე და კომპანიებში, შესაბამისად საკმაოდ კარგ განათლებას ვიღებ. ამის გარდა უნივერსიტეტი სთავაზობს ძალიან ბევრ აქტივობას და პროგრამას სტუდენტებს. სამწუხაროდ ჩემი გადატვირთული გრაფიკის გამო მე ჯერჯერობით ვერ მოვახერხე ვერც ერთში რომ მონაწილეობა მიმეღო, მაგრამ მეილებიდან თუ ვიმსჯელებთ, უნივერსიტეტი ნამდვილად ზრუნავს, რომ სტუდენტებს მიაწოდოს შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება მეტ კურსგარეთ აქტივობაში და პროგრამაში ჩაერთოს. ფაკულტეტზე საკმაოდ კარგი ატმოსფერო არის, ყველა ერთმანეთის მიმართ საკმაოდ კეთილგანწყობილია. უნივერსიტეტი ქალაქის ცენტრისგან ცოტა მოშორებით იმყოფება, მაგრამ შემოსაზღვრულია ტყით, სხვა ფაკულტეტების შენობებიც აქვე იმყოფება, ასევე გვაქვს ძალიან კარგი ბიბლიოთეკა და გარეთ მოსაჯდომი ადგილები, რომელიც ზაფხულში განსაკუთრებით კარგია. შესაბამისად, ვილნიუსის უნივერსიტეტს რეკომენდაციას ვუწევ და იმედი გვაქვს, რომ შემდეგ წელს შემოგვიერთდებით.